ფასად პირველი ხომ იქნება საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, თქვენ საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით, ვინაიდან დღეს არის ბოლო დღე, როგორია განწყობა, რა მოლოდინი გაქვთ, რა არის ძირითადი საჭიროება და პრობლემა იქ სადაც თქვენ იყვით კენში. სიამოვნებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Болу 7 კვირის მანძილზე მე მქონდა ძალიან ინტენსიური წინასაარჩევნო კამპანია. მქონდა შესაძლებლობა შევხვედროდი 4000-ზე მეტ ამორჩეველს. 100-ზე მეტ ოჯახში მქონდა სტუმრობის საშუალება, რომ დეტალურად გავცნობოდი სამგორის მე-12 ოლქის ამორჩევლის, როგორც ვთქვათ, მიმდინარე საკითხებს და მათთვის საინტერესო თემებს, ასევე გვემსჯელა ამ საკითხების გადაჭრის გზებზე. ზოგადად, განწყობა არის ძალიან დადებითი. ჩვენ დარწმუნებული ვართ გამარჯვებაში და ამ გამარჯვების იმედს მაძლევს ის კეთილგანწყობა, რომელიც არამხოლოდ გაიზარდა საარჩევნო კამპანიის მსვლელობის დროს, არამედ ამას წინ უძღოდა კონკრეტული შედეგები და კონკრეტული ოჯახები, რომლებიც გახდათ იმ პროგრამების ბენეფიციარები და მიმღებები, რომლის ხელმძღვანელობის პატივი მქონდა მე ბოლო წლების მანძილზე. ეს გახლავთ ათასობით ოჯახი, რომლებმაც ისარგებლებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. ეს გახლავთ კონკრეტული ოჯახები, რომლებიც განიკურნენ, ოჯახის წევრები, ბატონები და ქალბატონები, რომლებიც განიკურნენ ცეჰეპატიტის ინფექციისაგან უახლესი უპრეცედენტო პროგრამის წყალობით. ასევე ბავშვები და მათი მშობლები, რომელთა ერთადერთ ჩვენ ვიბრძოდით ლეიკემიისა და სხვა სიმსივნეების შემთხვევაში ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად. თითქმის არ იყო შეხვედრა, სადაც მე არ მქონდა ბედნიერება, რომ შევხვედროდი ჩვენს ბენეფიციარებს და კონკრეტულ ოჯახებს, რომელთანაც მაკავშირებდა ჩემი გამოცდილება, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე სოლიდარობის ფონდის და ასევე გაეროს ბავშვთა ფონდის კუთხით. რაც შეიძლება საკითხებს მიმდინარე კონსულტაციებით 4 ძირითად მიმართულებაზე ჩამოყალიბდით, რომელსაც მე ვიმუშავებ უკვე უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს თქვათ დონეზე. 4 ძირითად მიმართულება, რომელსაც გავამახვილე ყურადღებას, რადგანაც მიმაჩნია, რომ ეს არის სწორედ სტრატეგიული განვითარების კუთხით 13-14 ოლქისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. გახლავთ სოციალური ინფრასტრუქტურის მოწყობა და გაუმჯობესება. გასაკვირია, რომ დღემდე სამგორის მე-12 ოლქის მოსახლეობას აქვს ისეთი ბაზისური პრობლემები, როგორიც არის წყლისა და კანალიზაციის სისტემების საკითხი, თუმცა აქვე უნდა სიამოვნებით აღნიშნო, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ ქართული ოცნების ხელისუფლება მოახდინა ისტორიული პროექტის პრეზენტაცია კაიროს ქუჩაზე, კანალიზაციის სისტემის პროექტის პრეზენტაცია, რომლის განხორციელება დაიწყება 2017 წლის დასაწყისში. იგივე პრობლემა დგას ქინძმარაულის ქუჩაზე, ასევე დგას წმინდა ბარბარეს უბნებში და ეს იქნება თემატიკა, სადაც მე მაქსიმალურად ხმამაღალი ვიქნები სამგორის მე-12 ოლქის მოსახლეობის უფლებების დასაცავად. მეორე მიმართულება გახლავთ სოციალური ინფრასტრუქტურა, სოციალური ბინადმშენებლობის კუთხით, რაც საკმაოდ დიდი სპეკულირების საკითხი ასევე იყო წლების მანძილზე. ეს არის არამხოლოდ ავარიული შემოდები, რომელსაც სჭირდება მასშტაბური განახლება მესამე მასივში, არამედ სოციალურად დაუცველი ოჯახების ძალიან სერიოზული პრობლემა, როგორც მიწის დაკანონების, ასევე თქვა სხვადასხვა კატასტროფული დანახარჯების შედეგად ოჯახები დარჩნენ სახლგარის გარეშე. ყველაფერს გავაკეთებ ჩემი საერთაშორისო გამოცდილებით, რომ ჩამოვიტანოთ აბსოლუტურად ახალი ინოვაციური პროექტები და უზრუნველყოთ ღირსეული ცხოვრების პირობები სამგორის მე-12 ოლქის თითეული ოჯახისთვის. ისევე როგორც ცეჰეპატიტის პროგრამა, ისევე როგორც სოლიდარობის ფონდი, არ არის არათუ ოპონენტებს, ჩვენს კოლეგებსაც კი არ მიაჩნდათ რეალურად გარწმუნებთ. არსებობს კონკრეტული მაგალითები საერთაშორისო დონეზე, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ჩართვით, როგორც აზიის განვითარების ბანკის, მსოფლიო ბანკის, საფრანგეთის და სხვადასხვა მთავრობების საერთაშორისო განვითარებითი სააგენტოების მხრიდან, რომელიც მოგვცემს საშუალებას, რომ წლების მანძილზე დაგროვილი ბინით უზრუნველყოფის პრობლემა სახელმწიფო, კერძო და საერთაშორისო ორგანიზაციების კუთხით ჩვენ გადაჭრით. მესამე მიმართულება იქნება, როგორც მთელ საქართველოში დასაქმების ხელშეწყობა მაქსიმალურად. მოგეხსენებათ, რომ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამაში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა სწრაფ ეკონომიკურ და ბიზნეს განვითარებას,
200,000 სამუშაო ადგილის, ასე ვთქვათ, შექმნა არის დაგეგმილი მომდევნო 4 წლის პერიოდში და სამგორის ოლქში კონკრეტულად მე პირადად შევხვდი არაერთ თავბატონს და ბატონს, როგორც ჩემი ასაკის, ასევე განსაკუთრებით უფროსი ასაკის პირებს, რომელთაც ძალიან დიდი უიმედობა აქვთ დასაქმებასთან დაკავშირებით. არსებობს უკვე არაერთი მნიშვნელოვანი შესაძლებლობა სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში, როგორც სახელმწიფო დასაქმების, ასე ვთქვათ, პროგრამების, სტარტაპ ჯორჯიას, ტექნოპარკის და სხვადასხვა მიმართულებებით, სადაც ჩვენ შეგვიძლია რეალურად როგორც მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება, ასევე კონკრეტული, ვთქვათ, ოჯახის წევრების დასაქმების ხელშეწყობა. მეოთხე მიმართულება იქნება ბავშვთა განათლება და ჯანმრთელობის ხელშეწყობა. ძალიან მიხარია, რომ სამგორში იხსნება ახალი ბაგა-ბაღი და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ახალი და კიდევ უკეთესი ბაგა-ბაღების შენებობასა და მოწყობაზე. კონკრეტულად 2017 წელს ქართული ეკონომიკის ხელისუფლების მიერ არის დაგეგმილი ორი დამატებითი საბავშვო ბაღის მოწყობა, მაგრამ ესეც არ იქნება საკმარისი და სწორედ ამ კუთხითაც მომხედავ, როგორც კერძო, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების ხელშეწყობას, რომ მაქსიმალურად უზრუნოთ თითეული სკოლამდელი ასაკის ბავშვის შესაბამისი განათლება. სასკოლო ინფრასტრუქტურების შემდგომი გაუმჯობესება, განსაკუთრებით მასობრივი სპორტის ხელშეწყობა იქნება ასევე კონკრეტული მიმართულება და კონკრეტულად მოსკოვის გამზირის მაცხოვრებლების თხოვნით მინდა ხელი შეუწყონ ტრადიციის აღდგენას, რომელიც უკავშირდებოდა ბიბლიოთეკას, დღეს უკვე თანამედროვე მედიათეკის საშუალებით, რომელიც ახალგაზრდა თაობას მისცემს განვითარების უდიდეს შესაძლებლობებს. თქვენ ჩამოთვალეთ ძირითადის პრიორიტეტები, რაც არის კონკრეტულად გამთვალისწინებელი კონკრეტულად თქვენი ამოცანებისთვის, თუმცა თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ჯანდაცვისთვისო ხომ არ აპირებთ უშუალოდ ჯანდაცვის კომიტეტში იყოთ ჩართული კომიტეტის თქვათ ფაქტორების სხვა მიმართულებით და კონკრეტულად ამ მიმართულებით თუ გეკნებოდათ რაიმე ინიციატივა ჯანდაცვის კუთხით, საკანონმდებლო ინიციატივას ყოველთვის. იცით, ჩემი გამოცდილება საზოგადოებისთვის უფრო ცნობილია ჯანდაცვის კუთხით, მართალია, ჯანდებით. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ 18 წელიწადია მე ვმუშაობ როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალური და ზოგადად ადამიანის უფლებათა კუთხით. როგორც საქართველოში, ასევე 20-ზე მეტ ქვეყანაში მომიწია უშუალოდ მონაწილეობა როგორც პროგრამების შემუშავებაში, ასევე ანალიზში საერთაშორისო ექსპერტის და გაეროს თანამშრომლის განთით, 11 წელი გაეროს სისტემაში მუშაობა სწორედ გახლავთ აი ეს ძირითადი ძალა და იარაღი, რომლითაც მოვდივარ არამხოლოდ ჯანდაცვის, არამედ სოციალურ და ყოველდღიური კეთილდღეობის გამოჯობესებისთვის ჩვენი მოსახლეობის. კონკრეტულად ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელობა, ჯანდაცვის კომიტეტის წევრობა, ეს სისტემა არის, რომელსაც გუნდი ერთობლივად გადაწყვეტს, მაგრამ ჩვენთვის არანაკლებ მნიშვნელოვანი არის არამხოლოდ ჯანდაცვის კუთხით, არამედ სოციალური და საერთაშორისო თანამშრომლობის კუთხით ახალი ინოვაციური პროგრამების და ურთიერთობების შემუშავება, ისევე როგორც მაგალითისთვის სოლიდარობის ფონდში. მოგეხსენებათ, რომ სოლიდარობის ფონდი სულ 2 წლის წინ შეიქმნა, მაგრამ სულ 10 წლის წინ ბატონ პრემიერთან ერთად ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა, რომ ნამდვილად აგვეღნიშნა ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება საქართველოს სოლიდარობის ფონდის და ზოგადად ჩვენი ქვეყნის, როდესაც გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში მაღალი დონის შეხვედრაზე სოლიდარობის ფონდის გამოცდილება და სოლიდარობის ფონდის რეკომენდაციები გლობალური დებატებისთვის იქნა განხილული გაეროს გენერალური მდივნის ორ მოადგილესთან ერთად. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ სოლიდარობის ფონდი იყო ერთ-ერთი უპრეცედენტო პროექტი, რომლის ავტორობა და ხელმძღვანელობა მერგო და კონდა პატივი. უაღრესად დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, მისი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში, სწორედ მისი ინიციატივით მოხდა სოლიდარობის ფონდის პროექტის განხორციელება და ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ გიორგი გურიკაშვილს მადლობა გადაუხადო იმ მაღალი პოლიტიკური მხარდაჭერისთვის, რომელიც გრძელდება დღეს სოლიდარობის ფონდში. მე დღეს საარჩევნო
ასე ვთქვათ, კანონმდებლობიდან გამომდინარე მიწევს სოლიდარობის ფონდის დატოვება, მაგრამ ვთქვათ, ძალიან ძლიერ გუნდს და მინდა დავარწმუნო ჩვენი მშობლები, რომელთა შვილებსაც შეეხოთ ეს საკმაოდ ძიმე ვერაგი დაავადება, რომ საქართველოში ისევე როგორც ბოლო ორ წელიწადში 22 წლამდე ასაკის არც ერთი ბავშვი და ახალგაზრდა უსახსრობის გამო ლეიკემიით და სხვა ტიპის სიმსივნებით აღარ დაბავშვდება. და ხოლმე შეგვიძლია კონკრეტული ციფრი თქვათ და გვისახელოთ თუ არის ხარჯული ამის ხსნება და ახლობით სოლიდარობის ფონდმა რამდენი ათასი ადამიანი გადაარჩინა? Solidarobis fondi mushaobs pediatriul onkologii sferoshi. Sabedmierot bavshta asakshi onkologii statistika, rogorts nebismier sva qveqanashi sakartvelshi tsaris sakmaod davari. Chven saubrobt 150-dan 170-amde shemtkhvelase qovozliurat. Solidarobis fondma dakutsebis tkhidan dghemde 305 ბავშვისა და ახალგაზრდის დახმარება შეძლო. საერთო ჯამში 10 მილიონ დოლარს აჭარბებს ის ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გავწევთ როგორც საქართველოში, ასევე სამედიცინო აუცილებლობის შემთხვევაში საზღვარგარეთ მკურნალობისთვის. ბოლო ორი წლის მანძილზე არც ერთი ბავშვი და ახალგაზრდა არ დაღუპულა უსახსრობის გამო, რადგან ჩვენ 60000 საჯარო მოხელის და 27 კერძო კომპანიის გაერთიანებით სოლიდარობის იდეის გარშემო შევწერით ფინანსური რესურსების მობილიზაცია და უდიდესი მორალური ტვირთვის მოხსნა ქართული საზოგადოებისთვის. ჩვენ რეალურად ჩავდეგით როგორც შეერთებული შტატების, ასევე დასავლეთ ევროპის ქვეყნების გვერდით, სადაც უსახსრობის გამო სიმსივნით ბავშვები არ იღუპებიან. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ხვდებული მკურნალობა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძიმე როგორც ფსიქოლოგიური კუთხით, ასევე ოჯახის მხარდაჭერის კუთხით მართულება. და რა შეეხება უშუალოდ კონკრეტულ თემას, ეს ეხება თქვენს განცხადებას, რომელიც საზოგადოებაში არაერთგვაროვნული და მეტებული ტურიზმო ერთსქესიან დაქორწინებას, რომელიც ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა და ეს იქნა გაგებული, რომ თქოს თქვენ რაღაცნაირად ანაბუჯოთ ამ თემას. როგორია თქვენი პოზიცია ერთსქესიან? იცით, მე მინდა ხაზი გავუსვამ, მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებამ სწორედ ისე გაიგო ჩემი პასუხი, რა ისე თქვა, შინაარსაც გულისხმობდი. მე ვადასტურებ ძალიან კაფიოთ დავაფიქსირე ჩემი პოზიცია. საქართველოსი ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონების მოწინააღმდეგე ვარ, ისევე როგორც ქართული ოცნების გუნდი, ისევე როგორც ქართული ოცნების ხელმძღვანელობა. ჩვენ ვიზუმებთ, რომ მომდევნო მოწვევის პარლამენტში მოხდეს საკონსტიტუციო დონეზე ცვლილება, რომელიც აღარ წამოწევს ამ საკითხს მომდევნო პოლიტიკურ დებატებში. მე აქვე მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული საკითხი პოლიტიკური სპეკულაციების მიზნით ცდილობენ, რომ გამოიყენონ ჩემმა ოპონენტებმა, რაც ძალიან სამწუხაროა. თუკი ვინმეს, ასე ვთქვათ, სჭირდება დღეს არჩევნებამდე რამოდენიმე დღით ადრე მოსახლეობის შეცდომაში შეყვანეს გახლავთ ჩემი ოპონენტები, რადგან ისინი გრძნობენ საკუთარი პოზიციების სისუსტეს, გრძნობენ ქართული ოცნების და ვიღებთ ჩემი კანდიდატურის უპირატესობას და ამდენად სწორედ ამ მანიპულაციებით ცდილობენ, რომ თქვათ, კითხვები გააჩინებინ თემაზე, სადაც არ არსებობს ალტერნატიული აზრი. და კიდევ ერთ თემას ვკითხავთ ახალგაზრდების სწავლებაზე სკოლებთან დაკავშირებით. აქაც თითქოს გარკვეული კითხვის ნიშნები დაისვა თქვენს პოზიციაზე, თქვენი პოზიცია რომ დაგვიწყოთ. კითხვა ეხებოდა მეხრობით თუ არა მართლმადიდებლური რელიგიის სწავლებას სკოლებში, რა თქმა უნდა მეხრობი, ხოლო მეორე კითხვა ეხებოდა რამდენად მეხრობები მხოლოდ ასე ვთქვათ განათლების ლიმიტაციას მართლმადიდებლური რელიგიის საწყისებით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ მხოლოდ მართლმადიდებლური რელიგიის სწავლება, არამედ საქართველოში ცხოვრები ნებისმიერ თითეული ბავშვისთვის უნდა შეეცვლოთ სხვადასხვა თეოლოგიის, ასე ვთქვათ, ზოგადად საფუძვლების სწავლება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მრავალსაუკუნოვანი ისტორია და მეგობრობა როგორც აზერბაიჯანელ, ასევე სომეხ და სხვა ეთნიკურ მოსახლეობასთან და მე ვფიქრობ, თანაბრად უნდა იყოს შესაძლებელი რელიგიის სწავლება თითოეულ ბავშვისთვის. რა თქმა უნდა,
ვემხრობი მართლმადიდებელი რელიგიის სწავლებას სასკოლო დროს.